ყველაზე სურნელოვანი გარდერობია დღეს და ისევ შენთან მოვა. როგორ გამეხარდა რომ ხვედი. გაზაფხული ნელ-ნელა შემოდის და განსაკუთრებულად უნდა ვიზრუნოთ. ხო, ისე ახალი უსნამოებია საჭირო, ხა? ან ახალია საჭირო და ან კიდე ძველი, რომელიც ჩვენკან სულ ხდება. მე იცი რა შვები ხოლმე, ბევრს ვისხავ ერთად და ანუ ახალ-ახალი გამოდის ხოლმე. Moi je joue contre joue. Je veux jouer je contre vous, mais vous le voulez-vous? J'ai gagné. Tant pis, c'est bien fait, vous êtes mon jouet. Ანუ ბევრს ვერ ხმარობ და იქიდან გამომდინარე, ალბათ საჭიროება არ მოითხოვ და ეს არმოვაჭრე. იცი რა არის, მეც ვერ ხმარობ ბევრს, მაგრამ რასაც აი საერთოდ ვერ ხმარობ, დედა ჩემს ჩუქნი. მის მიხედვით არჩევს უნამოს. სიმართლე რომ ვთქვა, ამოჩენული სუნამო მაქვს ეს შანსი. რომელიც აი რაც გამოვიდა ბლეკი ხო რაც სანამ ეს გამოვიდოდა პაკეტებში ანუ მადმაზელს და ამას ურევდი და გამოდიოდა ეს ზუნი და ბერე ეთქობა გაიჯეს ჩემი და მიხვდა კარლო მიხვდა და გამოუშვეს ეს დუხიდან ეს არის ჩემი დუხი ამ ბოლო დროს სხვათაშორის აი დიორი ჩერი ძალიან ჩავანაცვლე. ნახე რა კარგი სუნია. დანარჩენ დუხებს ჩუქნიან. ან აი მაგალითად მოლეკულა მე ვიყიდე ეს შანელი ძალიან კაია 19. კი, მეც მომწონს 19, რაღაცა მომხმარო. ვშე კონდა რომელი დუხი რომელი ათხოვებდა კარციე? ხათი შენ გეთქვა ის დუხი ათხოვ, ისეთი სული აქვს რომ ათხოვებს და ნინესა. აა ისე ბეზევოლე. სასწაულის უნი და ეგერ მაჩუკა და რაღაც საერთოდ ქონდა გეგმაში და გათხო და კიდე ვიღაცა მიყიდა და ისიც გათხოვდა და გადაუწყვიტა რომ არასოდეს აღარ ვიყიდო კარწია ბეზევოლე იმიტომ რომ რატო იქ მოდის თვითფრინავიანი? აა თვითფრინავიანი თუ მოდის მაშინ აუცილებლად. ეს ხათი შეიძლება გიორგისაც უყურს ძალიან სუნამოების ჩუქება ძალიან ბევრია გიორგი. Ну რა თქმა უნდა გიორგი მიცის უკვე შენი გემოვნება და ექსპერიმენტებს ხათაშორის კი იცის მაგრამ ანუ სულ ყიდულობს აი რო შევა და რაც ახალია. It makes me wanna fly. გიორგი მაჩუკა, აი ეს წარმაინც გიორგი მაჩუკა. თვითფრინა რომ მოდის ხომ და რაც ახალი, იმას ყიდულობ. ძალიან ბევრი არ მომწონებია ის. იცი რომ სუნამო შენ თვითონ თუ გრძნობ, ანუ არ გიხდება შენი არ არის. ვარცლა. შენ როგორ სუნები გიყვარს? მეც მიყვარს განსაკუთრებულად კოკო მადმოაზელი და კოკო მადმოაზელ ნოა ამოჩემებული მაგ და შანსიც. არ ვიცი რატომ მიყვარს ბანალური ვარ. ყოველდღიურია ისეთი არა შანსი კარგი. ძალიან მაგარია. აი სხვათაშორის ესეც ახალია, ესეც გიორგი მაჩუკა და არა აქ ცუდი სუნი, ოღონდ ზაფხულია.
არა, ნა ახალი ნაცისობა მეც მომწონს. აი, რას ფიქრობ, მაგალითად, ეხლა ძალიან ტრენდული რო არის, აი ძალიან მძიმე სუნი რო ახის სუნი რო აქ ყავზე წასა. არაბულები? არაბულები და უკვე აი აი ეს თუხე, მაჩუქეს, მაგრამ ცოტა ფიქრობ, რომ აი ძალიან განსაკუთრებულ შემთხვევაში უნდა დაისხა. მეც მაქვს და აი რომ აწუხებს ოთავს რომ ატკივებს, რატო დავისხათ უარმსი ამონეს? აი მე ძალიან ძვირი, როგორც ზოგი მანქანა მოგივა ისეთი. მაგრამ აი ამას კარგი სუნი აქვს ნახე. ხო, აი ამას მე ვერ დავისხა. მაგრამ იწლება რომ არის ფანტასტიკური საჩუქარი. ეს ძალიან კარგი. ხო, კარგი სუნი აქვს მაგას. შედარებით სუპუკი. სხვათაშორის მე არასდროს არ მეყედია შანელის მაღაზიაში ესე დიდ ბოთლებში რო იყიდება. ზეთები? ხო. აი ძალიან მაგარი სუნია. სხვათაშორის კიევში არის რაღაც ბრენდები, რომელიც ეს ცნობილი არ არის, მაგრამ ძალიან კარგი დუხები იყო. ხო და საინტერესო ეგარი რომ შენი სურნელი ქონდეს განსხვავებული და არა ის რომ ვთქვათ ყოველას რო ასხი. ეს ამ მიყვარს ნახე შემოგეწონება. კოკოსია ესე წაისვა. მაჩვენე თან იწვიალებ. ეს არ შემინიშნავს არსად. დედა, ეგ იქნება ალბათ, ხო? აი, დუხი, ალბათ აი ეს ისეთია ზეთობა. ეს ნამდვილი ყოფილა. ეს ჩვენ ბავშვობაში ჩვენს პრობლემს რა ქონდა. სხვათაშორის მე მომწონს ძალიან ივ სალორანის ეს მანიფესტო თურქია. კი, და ნახე რა კარგად დამიცლია. მე 3 კილო დავსალ. ეს ვიყიდე, ეხლა გამოვიდა ივ სალორანი, ბოლოს თვითში რო ვიყავი. კაი სონია გარაქვს. ცუდი ცოტა ისეთია. კაი. ხო. ეგ გამოპრანჭული დუხია რა. აი ეს დუხი ვიყიდე პარიზში, ვან კლიფის და გამიტავდა. ვერც აღარ ვიშავე მერე. ანუ მერე მივამსგავსე კაცის ძიორს. აა, ეს არის ვანილის ორქიდეა ქვია. და მაგის ხატრი ვიყიდე ეს. აი ეს რა არის? ეს ჩემეგობრო მაჩუქა. სუნამოა, სუნამო ჩაზეთის შესასხმელი. არა, სუნამო ჩეულებდი, აი ნახე. ვა, რა კარგია. ხო, ანუ სურო გათავდეს აქსესუარია ძალამაზე. ხო. ალიურის რომელიც ძალიან ძიმე იყო თავის დროზე შანელ ალიურ გუჩი. აი, მეკაც ძალიან ცუდისონი აქ მაგას. ეს იცი როგორ იყო, თქვა ეს არ მომწონს, მაგრამ თუ დავიწყო ძალიან სუბუქ დუხს. ამაში არეალებს. ხო და გასაკურველია ეგრეა. არის რამე ესეთ სუნამორის შეძენაც გინდა და არ გაქვს. არა, კილიანს ფიქრობი რომ მეყიდა. გრილის სუნები არ მომწონს. ანუ როგორი თვლება, აი როგორ სუნი მომწონს მე? ეს არის ცოტა კალორი? არა, გრილი არ არის, ცოტა გრილი და ოდნავ ტკბილი, ზედმეტად მძიმე არ მომწონს. აი აქ შენი სუნამორის უმეტესობა არის გრილი და ტკბილი. ჩემს ერთნაცნობს ეს ხა მილიონის რო გამოვიდეს გახსოვს? მე ვგიჟდები მაგის ხუთზე, რა კარგია. ხოდა გავგიჟდი, ისე მომეწონა მე. ეს რო ვიყიდე თითქოს ძალიან ტკბილია. აი ძალიან კარგად ხმარობ ეს პატარა დუხებს, ალიურისაც და კოკომადმაზელიც ეს თავისი ხუთებით, რომელიც ძალიან პრაქტიკულია ჩანთაში. ეს ხატია მაჩუქა ერთ-ერთ ჩანელის დღეს. აი ეს ტიპატარა გოგო აქ და შანელის იმას უყურებს. შანიერი საჩუქარია. ის არასხია მაშინ სიტყვა? ასხია, მაგრამ რაღაცა ძალიან უნამუსო უნდა იყოს, რომ აქედან დაისხა. ეგ რა არის? ბიჭმის ნაკონია ეს ბოთლები. აი მეორე ნახე კიდე არის მან. რა სილამაზე და ამაში გადაასხა? ხო, რაღაცა ძალიან. ჩანთაში ჩააგდებს. ესე ფერომონებს რო გამოყოფს ეს დუხი არ მაქვს არაფერი, მარტო ის მაქვს მოლეკულა. ადრე მქონდა სამსარა ის გერლენის. აჰა. მაგრამ ძალიან ძიმე იყო და ერთ შემთან გავა. ხო, თავს გადკევებს სამომავალ კიდე ამ სეზონზე და დიდი ხნით არ დაგემსახურა. მადლობა. ოი, გვინა უნდა კაჩქვი ჩემი. გვინა უნდა მაჩქვი. ხო, აი, მომამისადე. გამოვიშვიხ, ბინო. ვაიმე რა კარგია. ხო, ეს არის როზე და სხვაშორის ძალიან ესეთია. საჩუქარი შევიწინო მარტო. არა, შეცნა არ შეიძლება. აა, ეს მარტო საჩუქარი. ხო, საჩუქარი, ანუ კიდე რომ გძანდებით გაჩუქებთ. ძალიან დიდი მადლობა, სუ საჭირო ნივთებია და მე გული მიგრძნობს არ შეჩერდები შემხოლოდ და მხოლოდ ბლოკნოტებზე და ღვინაებზე. მადლობა, დროებით. ფემი რა ლამაზი ხარ იცი? აი
ანათებ. სახში მართლა ყოველ დღეს ხერხალათით გამომპრანჭული ლამაზი, ხო? არა. არა. სუნამოს გარეშე გადიხარ გარეთ? არა, სუნამოს სულ ხმარობ. აღანთ იცი როგორ ხმარობ? ანუ ვიღებ ერთს, ერთი, ორი. Шик, და всё. რომელია შენი საყვარელი სუნამო? აქ რაც არის, ყველა ჩემი საყვარელია, ხო? რის მიხედვით არჩევ? რამე განსაკუთრებული არომატიკა აქვს თუ მოდურ სუნამო? მე არაფრის მიხედვით არ ვარჩევ. ჩუქნიან. ხო, იმიტომ რომ ხა სუნამო ისეთი რამეა, რომ აი უნდა გაჩუქონ. უნდა გაჩუქონ. და თუ გაჩუქეს ისეთი რომ სუნიც შენთვის მიუღებელია თავს გადკივებს ან ვიშინე მყავს მაგისტრის ხალხი ვინს? ო, ეს არ მოგწონს? კარგი, რა პრობლემაა ეს ჯიბეში? იცის შენმა მეგობარმა, მამაკაცმა რომელიც სუნამო გიყვარს, თქვათ, ან როგორი არომატი? არა, მე მგონი ისეთ ჩუქნის რომელიც თვითონ უყვარს. რაჭკვიანურია და როგორი პრაქტიკულია. არა. მე ცეცხლ ჩუქნი ამიტომ. ხო და რა გინდა მაშინ? რომელია შენთვის ზედმეტად ძაფრი? ზედმეტად ძაფრი აი ამოაში არის. აი ხო, საოცრება. მაგრამ შენ იცი რომ ამას ძალიან ცოტას რო შეისხურებ. ძალიან ცოტას ვისხავ, მაგრამ მაინც ისეთია. ცოტა რო გადის, მე არის ფანტასტიკური. ისეთია, კაცი ქალი მნიშვნელობა არა, იუნისექსია ეს, მაგრამ ეს ერთ-ერთი ყველაზე უფასო სუნამოა. კი, ერთ-ერთი ყველაზე ვიცი, მე რეგავი. თავიდან ვუყურებ. ის არა, ძირთად პატარა სუნამოები მიყვარს, რომელიც ჩანთაში ვაგდებ და თავიდან ეს ამ პატარა სუნამოს ვუყურებ და ეს დაიწუნა ხო? ისე რა არის მეთქი? კი, პატარა ჩანთები კი მეთქი, მაგრამ აი ესე რა არის მეთქი? მე ფასი რო გავიკე, უი, უკვე კარგი ყოფი. აი ყოფი მომე. აი ესეთი უმადურები ხართ ხოლმე ფანდახარ ხო? არა, უშავს. არა, უშავს გოგო. ნინა რიჩი, ძამძაფრს უნდა შეგილია? არა. ეს მაჩიკა ლევა. კი, მე და შენ ერთად ვიყავით. ეს არის ძალიან ძვირფასი სუნამო. აი ნახევარია უკვე. ვერსაჩი ძალიან გემრიელი, ნეიტრალური. აქედან არც ერთი არ არის ისეთი სუნამო, რომელიც ერთ წელზე დიდხანს მაქვს. ნუ ეხა შანელი, შანელი. ნუ ეს შანელი, შანელი, ხო. გამავიდა გინდა უნდა ქონდეს. ხო, უნდა გინდა, არ გინდა უნდა ქონდეს. I'm a fool to want you. To want you, to want a love that can't be true, a love that's there for others too. I'm a fool to hold you, such a fool to hold. შოპარდის კასკადი, ესეც ძალიან ძვირფასი სიმინამოა. ეს ვიყიდე მაჩქვის მეორე თუკო, იმიტომ რომ ადრე ვიყიდე ძალიან მომეწონა. საკმაოდ ძველია ხოთაშვილის სუნამო. და შანელს აქვს სიახლე, გამოვიდა შანელ კრისტალი და ძალიან არ ვარ, აი შანელის მოყვარული არ. ჩემი დის დაცლილია, ძალიან არ ვარ. არა, მაჩუკე ჩანელები, მაგრამ არ არის აუცილებელი სუნამო, იყოს ჩანთა, ქუდი, რა ვიცი. ყოფილა ისეთი შემთხვევა, რომ რაღაც სუნამო მოვიდა და არ იცი ვისგან არის. ართან თუ ხდება სუნამო. კი, იყო ერთი პერიოდი, ყოველ გახსნაზე მხდებოდა ვიქტორია სეკრეტის რაღაცები. თეთრეული? კი, თეთრეული იყო. რა კარგი ბიჭი იყო. კი, სხვათაშორის ზომა ძალიან კარგი იყო. მერე იყო სუნამო, იყო ყვავილები. და პატრონი გამოჩდა. და ამას დამთავრდა. ხო, პატრონი გამოჩდა მე ლიცო კონი. დიდი ვერაფერი თუ ვერა. დიდი ვერაფერი.
გისურვებ ყველა სუნამოს და არა მხოლოდ სუნამოს, რაც გამოსულა, ჯერ არ გამოსულა და გისურვებ, რომ შენთვის შექმნან სუნამო. კიდე ხმეტი რა გავაკეთე. მადლობა. დალიკო. მოკლედ. შენი რჩევები, მესაჭიროება პირველ რიგში მე და არა მხოლოდ მე, ეს იქნება ჩაცმა, თავის მოვლა, სურნელი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ძალიან მაინტერესებს საქართველოში ერთ-ერთ ყველაზე გემოვნებიან ქალს, როგორი სუნამოები აქვს, როგორ სუნელს ანიჭებს უპირატესობას და ასე შემდეგ. სუნამო, რასაც ქვია, ჩემთვის არის ძალიან ინდივიდუალური. საერთოდ ადამიანებს აღვიქვამ. აი, ხო არის ფოტოგრაფიული მეხსიერება და აი სუნის მეხსიერება. სუნით აღქმა, იმიტომ რომ როგორც ასეთი გურმანიც ვარ, იმიტომ რომ ჩემთვის აი სუნს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მე შემიძლია მაგალითად შენ აგირჩეს სურნელი. ეს როგორ? როგორ ხდება? ადამიანის ხასიათით და იმითი აი შემიძლია გირჩიო რა სურნელი მოგიხდება მაგალითად. ჩემზე დამემართა ეგეთი რაღაცა, რომ 20 წლის წინ რაღაცა სუნამო, ესე გავსინჯე, შევედი ჰერმესის მაღაზიაში, ნუ ძალიან მეყვარს ჰერმესი, თვითონ ბრენდი ყველანი, ყველაფრიანა, თავის სუნებიან, ჩანთებიან, ტანსაცმალებიან, ყველაფრიანა და აი ესე გავსინჯე აი ეს სუნი. იმის მერე არ გამომიჩლია 20 წელიწადია ხმარობ აი ამ სუნდამოს. ეს პატარა ჩანთისთვის ეს ისე. მაგალითად გათავდა, აღარ არის, ხო ხდება ხოლმე ესე? მე არა, დინა გაცინო, ხატია შამუგია, მე რა მითხრა ხო იცი, რომ ისი პარის შენი ხათრით შემოაქტეს. რაფა ურენის სუნდამოზე ვიყავი, ესე ავატყოფივი დამოკიდებული და გათავდა. აი, ეს რამდენი წელი მეცადე, რომ აი რაღაცა სხვა შემოვა. როდესმე თუ მოხდა ესეთი რაღაცა, გეფიცები აი ძალიან გამიჭირდება, ავარჩიო კიდე ჩემს. 3 წელი ვეძებდი, რას უნდა მოუნდა, რითი უნდა შემეცვალა რომანსი. არაფერი ესეთ განსაკუთრებული, რაფ ლაურენის რომანსი. კინდა გირჩია რამე? მინდა, ყველაფერი მინდა. შანელის კრისტალი გასინჯო, რომელიც ძალიან ექსკლუზიურია. და ჩვენთა ვიცი რო არ არის არ შემოდის. კრისტალი, კი ბატონო. ია, შემოგვიტანე კრისტალი. მე კატუც მოხდ კრისტალი. მითხრა ეს. აი, ცი როგორი სუნი, აქ შენ ცოტა მოგიხდება ცოტა ცივი და აი რაღაც ოდნამისტიური, ოდნამისტიური აი ესეთი სუნი და არაპროგნოზირებადი. აა, ესეთია კრისტალი. შენი დუხი უნდა შევიდეს შენი კანის ქიმიურ რეაქციაში. მე მაგალითად ამ სუნს ვერ გძნობ. ახლა შე ხო გძნობ ამ სუნს ჩემზე? მე ვერ გძნობ იმ დუხს, როცა გძნობ, შენ თვითონ თუ გძნობ ამ სუნს, ის არ არის. ეხლა მე ვიტყვი, აი როგორ აღიქმება ეს? ეს არის ქალბატონი, რომელიც არის ძალიან ელეგანტური. ზუსტად იცის რა უნდა. ხო, ესეა. ზუსტად იცის უკვე რა უნდა. სტაბილური ფსიქიკის, ხო, დიდათ რაღაცა განსაკუთრებული ექსპერიმენტები არ უნდა და უკვე ადაპტირებული არის ამ ყველაფერზე. შენ შენ მორჩა ექსპერიმენტების დრო წავიდა. კი. ძალიან დახვეწილი გემოვნების და ეს სურნელი გათვლილია აბსოლუტურად ყველა გემოვნების ადამიანისთვის. აი მე აი ესეთი რაღაცა შეგრძნობა დამიტოვა ამ ყველაფერმა. კი, და სხვადასხვაგვარად ეს მე რომ სადმე მივდივარ, ხალხან სუნით იმაში. კი, დალი. და სხვადასხვა თან კიდე რა მომწეს ამ თხზე ძალიან ლამაშლეიფს და თა ესე თუ ეს შენი დუხია, ის აუცილებლად ლამაშლეიფს დაგიტოვებს და რომ გადიხარ თან აი ეს აი ლამაზი კაბასავით ხო ეს ეს რაღაც რო აშრიალდება ესეთი შრია ხო ესეთ დარმ. დალი გაიარე. გავეშოთ ახლა ჰერმეს. ხედავ კიდე რამოდენიმე სუნამოს და ეს ჩემი ეს რა შემთხვევაში ხდება ეს ყველაფერი? არა, ეს ჩემი მეუღლის სუნამოა, ეს იგივე ჰერმესი. ჰერმესი. ხო, ეს რაღაცა ეს მაჩუკეს შისეიდო. შისეიდო. ლოგინს მე ასხურე რამდენჯერმე, ხო? ეს ჩემი არ არის. ხო, თუმცა მშვენიერია, ესეთი გრილი, ხო, ესეთი გრილი, ფოტოშორი ძალიან ესეთი პასტელური, ჩემთვის პასტელური ის არის, რა ქვია, ხმა. ეს მართლა ვერ ვიცანი, ეს რა არის? არა, ეს იცი რა არის, რა მიყვარს კიდე? ანტიკვარული დუხის ისინი, ბოთლები. რო პროსტა დაავამაზია, ბჭყიალა და ხოლმე და ორიგინალში რა იყო, ნეტა რა საინტერესო. არ ვიცი, არაწერია, იცი ფოტოშორის როგორ, აი ეს მაგალითად არის, ესეც ანტიკვარულია, ნახე. ამას რისთვის ხმარობ, იცი, ახლა გამითავდა. ზეთები ჩამომაქრობე ესეთი აზიური ქვეყნები და მე აი ეს ლოგინს უხდება ვანაში ჩააწვეთებ და სათელზე წვავ ხოლმე. აი ესეც ესეთი ბროლია, ნახე რა ლამაზია ესეც.
როგორ აი ხა მეც ახა ტუალეტის წყალს უფრო ტანზე ხმარობ და ეს უფრო Парфюмсеса. Ано შენგიდა მითხრა რომ მხოლოდ და მხოლოდ წყალობ აი ამ სუნამოს. Ну, ჯერჯერ 20 წელია ვერ გამოვცარე. ერევი შენი მეუღლის სურნელებს. მეუღლეს ფათაშორის და ძალიან მოეწონა. აი ხამბოლო რამოდენიმე წლის განმავლობაში ძალიან აქტუალური და მოდურია, ვთქვათ, არაბული სურნელი ზეთები ცოტა მძიმე. რას იტყვი ამ ყველაფერს. აი ესეც იცი რა არის, აი ეს ხასიათია ესეც ადამიანს, შეიძლება მოხდეს, შეიძლება არ მოხდეს. ეს აი ძალიან ინდივიდუალურია. მე საერთოდ არ მესმის ხოლმე ყველა დღს რო ერთად ხმარობენ ხოლმე, ან დილას ხო ასხეთ, საღამოს ხო ასხეთ. ნუ ეს ცოტა შენი სუნით, შენი დამახასიათებელია. აი რაღაცა პერიოდი მაინც ერთ დღს უნდა ხმარობდე, რომ აი რაღაც ისეთი დასამახსოვრებელი იყო ყველანაირად. ერთხელ რა დამემართა ისეთი ფეშევიკი იყო, აჭარა ფეშევიკი და უცოდ გაიხსნა ჩემ ჩედა და გატყდა ჩემი და დავიღუპეთ ამ თემას. არა, რა მოხდა იცი რა. ყველა მოდიოდა და ესე ასველებდა ესე. ანუ ჯახაცი რო დაინახა. აი მე დალი სუნიო და აი ესე რო ჩაეყუდენ თავით ესე ბანაობდნენ. იცი რა სუნი იდგა. მაგალითად, აი უცებ დუში მივიღე, რაღაც რაღაცა გავრბივე და დამავიწყდა სუნამოს დასხმა. შეიძლება ცოდად გავა, ასე მგონია რომ რაღაცა რაღაცა დასაბარი ხარ, ან რაღაცა უბედურებაა. არა, რაღაცა მაგლია. ხა აი ამ ბოლო დროს არის ტენდენცია, რომ არის ქურქებისთვის რაღაცა კონკრეტული მძაფრესული. არა, არა, ქურქებსა ძალიან უხდება, ზაფხულში ძალიან მომწონს ეს სუნი. თან როგორ არის, იცი რომ იმდენად თან კიდე ყველას აი ჩემ კანშია, ჩემი სუნი არის, ტანსაცმოს ეს სუნი აძის, გამდერობში ეს სუნი ტრიალებს, საძინებაში ეს სუნი ყო ბანკანაში ესუნი ტრიალებს ხო უკვე ვერ აღვიქვავენ ალბათ ამ სუნის გარეშე. მე ვფიქრობ რომ ძალიან სწორია, იმიტომ რომ როდესაც არსებობს ძალიან ბევრი სუნობა, ეს ძალიან სასიამოვნო რასაკვირველია და პირველ ყოვლისა თავიდან თვალს უხარია, ბევრი რო არის, მაგრამ ინდივიდუალობას კარგავ. აბსოლუტურად. ამიტომ ვიხმაროთ ის რაც გიხდება. რაც გიხდება და სუნელმა შენს ინდივიდუალობას ხას გაუსმებს. მადლობა ძალიან დიდი. დროებით. მაიკო, კიდე შეგაწუხე, იმიტომ რომ სუნამოები და სურნელი საერთოდ ეს თემა რო შენს გარეშე გამორიცხული, იმიტომ რომ ვიცი შენი მიდგომა ამ ყველაფრის მიმართ, არცოდეს არ დამავიწყდება, სალონში შევხვდით და ერთ-ერთ ქალბატონს ესაუბრებოდი სუნამოზე. და გამიკვირდა, რატო იცი სამკამა ამდენი, ესე კარგად. აი ინგრედიენტები, აი ყველაფერზე საუბრობდი, მართლა ჩამამახსოვრდა. მართლა კი, ანუ გამიკვირდა, იმიტომ რომ მეგონა რომ რაღაცა ამზადებ შენ თვითონ სუნამოს. მიყვარს ცვლა სუნამოების. ხო. ანუ ერთი ამოჩემებული სუნამო არ გქონდა? არა, რამოდენიმე მაგ ამოჩემებული, მე ყველაფერზე არ ვიცხა, მაგრამ რამოდენიმე გეტყვით, ახლა რა არის ჩემი პრიორიტეტი. ანი გუტალი, ეს არის ფრანგი დიზაინერი, რომელიც აკეთებს სუნამოებს, ამზადებს ქალებისთვის, რომლებიც არიან 30-ზე ზევით. ძალიან მომწონს მისი ლედეტრიან. სხვათა შორის იაფარულავამ მაჩუკა მეთხელ ეს სუნამო ადრე და მას მე ვიყენებ ხოლმე და ძალიან ანუ კარგად მიიღო თქვენ ძალიან კარგად მიიღო ჩემმა კანმა. ჩემი საყვარელი სუნამოებია მაიკლ კორსის კორსი. აი ტომ ფორდი არის ძალიან დიდრული. ეს არის სუნამო, რომელსაც დღის განმავლობაში მე არ დავისხავდი და მხოლოდ და მხოლოდ განსაკუთრებულ შემთხვევაში. შავი ორქიდეა მოგწოცხალ და ხოლმე ტომ ფორდის თუ არის კიდე სხვა რაღაცა. აი შავი ორქიდეა მომეწონა. კიკი ძალიან ზოგი ძალიან დაფრია და ის ზოგი დაფრია ხო. მოვაჩინე ესეთი იტალიური ლერბორარიო. სუნამოს ქვია ამბრალიკვიდა. ეს არის იტალიური პროდუქცია, რომელიც იშოვება საქართველოში. გახსენით და უსუნოთ როგორი ესეთი ძაფრი, ხო, აი ეს ძალიან საინტერესო სურნელია და სუნამოს ხო ტონალობები აქვს, ხო, სამი ტონალობა აქვს თუ არ ვწდები ძირითადად და ძალიან მომეწონა. შეგიძლიათ დაისხათ. ეს ნახევარ საათში იქნება მომაკვდინებელი. ხო, აი მესამე ბაზალური ტონი ამისი არის არაჩვეულებრივი. ხო, და კიდევ ერთი ერმესის კელიკალეში მიყვარს ძალიან. ხო. ძალიან. შანელი, შანელზე რა სიტყვა? იცი რა, შანელი კლასიკა, შანელის მომხმარებელი მე არა ვარ. არაბულ სუნამოებზე რა სიტყვი? არაბული სუნამოები თუ არის გემოვნებით, ეს არის ძალიან დიდრული სუნამოები 500 და 600 ევრო ღირს რა თქმა უნდა. მართალი გითხრათ, არა 12000 ევროიანი სუნამო და მეგონა რომ
ორი ნული ქონდა ზედმეტი. არსებობს სუნამოები აფროდიზიაკი, სადაც შედის, ეს არის ესეთი სუნამოები, რომლითაც მამაკაცის ყურადღებას იქცევს ქალი. სანადიროდ გასული ქალის სუნამოები, მე არ ვიცი რატომ ეს ესე ძვირი. სუნამოები რომ გაგიბა, მე რა უნდა? თუ კიდევ შეიძლება აი საქმე იმაშია, რომ ხო, არ ვიცი. 12000 არასდროს რომც მქონდეს ნამდვილად არასდროს გამიჭდება. ხო, ყოველ სუნამოს შესაძენი თანხა არ აქვს, მე ვფიქრობ, რომ არის ძალიან კარგი ფასადა, ეს რაღაც 40 ლარის ფარგლებში, 30 ლარის ფარგლებში ტანის კრემები, რომელსაც კარგი სურნელი დაყვება და შეიძლება რომ ესეთი ხრიკი გამოვიდეს. აბსოლუტურად, მე ვურჩევ ქალბატონებს, რომ არასდროს უარი არ თქვათ აი ამ პატარა ლუქსუსებზე, რომელიც არ ღირს ძვირი. ყველა ქალს რა თქმა უნდა, უსურვებ იმას, რომ ქონდეს გარდერობში ყველა თუ არა ნახევარი იმ ნივთებიდან, რომელიც სურს, რომ მათ ქონდეს, იმიტომ რომ ჩვენ მსახურებთ ამას ქალები, ასე ვფიქრობ. დავალებებ, რომ საკუთარ თავს. ძალიან დიდი მადლობა. ნახვამდის. And that was final.